ვიღაც ახსოვს ორსული საყვარელი დედაშვილ სარაევოს ხო შეცეთი ამბავია დღის თემაა ნამდვილად თათა თათა გამოდი და თქვი რომ ეს არის მონტაჟი წამომღები რა მაგისახთა რა წამ ლევანიკოსთვის უნდა მიმეწერა შეტყობინებები დამხვდა გესმის შეყვარებული ვარ და ისე კარგად ვარ ლაპარაკიც კი მესარება ბრავო ჩემი გოგო ჩემი ცოლის დაკალები კვირას 22 საათზე ფორმულაზე